ოპოზიციონერი დეპუტატები ჩამოთვლიან ბოლო დროს ხელისუფლების მიერ მიღებულ სხვადასხვა გადაწყვეტილებას, ვრცელი განცხადება გახლავთ და ამიტომ ახლა აღარ შევუდგები, რადგან ამაზე უნდა ვილაპარაკოთ ისედაც სტუმრებთან. იაგო, ხვიჩია ჩაგვერთვება პირველი სტუმრებთან ერთად და სწორედ მათგან შევიტყობ დეტალებზე. იაგო, ხვიჩია ჩაგვერთვება პირველი ამ წერილზე და მიმართვაზე სასაუბროდ პარლამენტის წევრი, პარტია გირჩი წარმომადგენელი, ლიდერი და ასევე ცოტა მოგვიანებით სალომე სამადაშვილი შემოგვერთება, ასევე პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატი. ბანო იაგო, დილა მშვიდობისა. Пирики, диди мадлоба, дилит ром гвертвебит. Ме амазе саубари, ано тема да мотховна рац арис ევროკავშირის ლიდერებისადმი თქვენი, რაც შეეხება პირობითობის მექანიზმის გამოყენებას საქართველოსთვის განკუთვნილი დახმარებების გამოყოფისას, იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ჩამოთვლილია ამ წერილში. ეს თემა ახალი არ არის, თუმცა თქვენ და თქვენმა კოლეგებმა, ოპოზიციონერმა დეპუტატებმა გადაწყვიტეთ, რომ სწორედ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის წინ მიგემართათ ევროკავშირის ლიდერებისთვის. რამდენად ეთანხმებით სრულად ამ, კი, ხელისმომწერი ბრძანდებით, ვიცი, სრულად ამ მიმართვას და განცხადების სულისკვეთებას? მოგესალმებით. ამ ჩვენი ხელმოწერის ისტორია არის, რომ ამის ინიციატორი იყო თვარჩდები ქავატონი სალომე სამადაშვილი. ცოტა მოგვიანებით ჩაგვერთვება, დიახ, ბძანეთ. ხო, ალბათ ის უფრო დეტალურად ილაპარაკებს ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც მე ამიკავშირდა და მითხარო ასეთი იდეა ქონდა და ხო შემოუერთდებოდით ამ დოკუმენტს. მე თვითონ ნაკლებად მაქვს გამოცდილება ზოგადად საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის და იმისი, რომ თუ რა გავლენა ექნება ამ წერილს სიტყვაზე. მათზე, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთი არაფერი ისეთი არ ეწერა, რომელიც რომელზედაც ხელის მოწერა არ შეიძლებოდა, არაფერი ისეთი არ ეწერა, რომელიც ტყუილი იყო კონკრეტულად. იყო ოპოზიციის ინიციატივა და ჩვენ, როგორც ხალხმა, რომელიც თანამშრომლობს და სუსურს გამოხატავს ოპოზიციასთან თანამშრომლობის, ხელი მოვაწერეთ და მხარი დაუჭირეთ. რა შედეგი მოყვება ამას და როგორი გავლენა შეიძლება ჰქონდეს ქართულ საზოგადოებას და ჩვენს პოლიტიკურ პროცესებზე, ამას ალბათ ერთად დავინახავთ. მე არა მაქვს სამდენი ინფორმაცია სამწუხაროდ ამასთან დაკავშირებით, როგორი გაგრძელება შეიძლება ამას ჰქონდეს. კარგით, მაშინ სხვა რამეს კითხავთ. მადლობა ამ განმარტებისთვის, გულწრფელობისთვის. კითხავთ ასეთ რამეს, მაშინ რას ხედავთ დღეს ისეთ ფაქტორს, რომელიც არსებობს პოტენციურად ქართულ საზოგადოებაში, პოლიტიკურ საზოგადოებას გულისხმობ უპირველეს ყოვლისა, რაც ზეგავლენას იქონიებდა იმ ვითარებაზე, რაშიც ახლა ვართ. ვითარება ძალიან რთული ვიტყოდი, ვინ როდის აღიარებს ამას, ახლა ეს დროის საკითხია, მაგრამ ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე არის, რომ იტყვიან გაჭედილობა. რა დაძრავდა ამ სიტუაციას? ბოლოხანს გაისმის ასევე ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მხრიდან, აი, შერიგების თემა, რაღაც ქვეყნისთვის თანხმობის მიღწევის თემა, რაც ასევე რიგ შემთხვევაში უკავშირდება მიხელ საკაშვილის გათავისუფლების საკითხს, პრეზიდენტი რანაბიც გადადგამს და ასე შემდეგ. თქვენ რას ხედავთ შერიგების და წინ წაწევის, ასე ვთქვა, წინ წასვლის ბერკეტებად დღეს? თუ ხედავთ ასეც? პირველი, მე ვერ წარმოვიდგენია ის, რომ ეს რაღაცნაირი ბრძოლა ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას შორის ჩხუბი გაგრძელდეს დაუსრულებლად. აი, დაუსრულებლად ხო არაფერი არ გრძელდება, როდესღაც ხო რაღაც უნდა დამთავრდეს. ჩვენ ახლა ამ ბრძოლაში ხელჩართულ მნიშვნელოვანია რით დამთავრდება, ან რით გაგრძელდება, ხო? ხო, ამიტომ ჩემი აზრით ჩვენ ახლა უნდა ვიპოვოთ ის წერტილები, რითიც შეიძლება ამის დასრულება. იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ, 9 წელია ჩვენ ამ ბრძოლაში ვართ. 2009 წლიდან, აი, როდესაც გავრილოვის თემა მომხდა, მის მერე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელჩართული ბრძოლაა ფაქტობრივად. ხან ვის იჭერენ და ხან ვის უშვებენ და ხან რა აქციები. ხო, 2019, ხო. სად რა აქციებია და სად რა გაწევ-გამოწევაა, კაციშვილმა არ იცის. ახლა ამ ყველაფერმა მიაღწია კულმინაციას. მხარემა რა არ უთხრეს და არ აკადრეს ერთმანეთს და რა არ დააბრალეს, დაწყებული რუსეთის აგენტობიდან დამთავრებული, ანუ დედის გინებაზე იყვნენ ფაქტობრივად გადასული, თქვენ მოგეხსენებათ, ტელევიზიებითაც კი მხარეები ერთმანეთის მიმართ და რაღაცნაირად ეს ამბავი ან უნდა გადავიდეს ჩხუბში, ანუ ომში უნდა გადავიდეს. ისი ძალაც, მე მგონი, არ შეწევთ ოპოზიციას ამ შემთხვევაში და ეს კარგია, ცუდი არ არის. ხელისუფლებასაც არ შეწევს, მე მგონი, იმის ძალა, რომ
ომი გამოცხადოს თავის მოსახლეობის თითქმის ნახევარს. ამიტომ რაღაცნაირად ეს სიტუაცია, ხო, თან საშიშია ამის გაგრძელება, მართლა საშიშია, ყველასთვის საშიშია ამის გაგრძელება, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ჯერ ერთი ამარჩევნებზე ძალიან ბეწვზე გადარჩა ხელისუფლება. ფაქტობრივად 50-50-ზე ბრძოლები გაიმართა საქართველოს დიდ ქალაქებში და უბრალოდ საშიშია, როდესაც ასეთ დროს წააგებ არჩევნებს. ისეთი მოხდეს, რაც მოხდა 2012 წლის მერე, რომ წინა ხელისუფლების ლიდერები ციხეში ზიან. ან ისხდნენ ყოველ შემთხვევაში. და ჩვენ ხო რაღაცნაირად გვინდა, რომ თუ გვინდა, რომ გადავიდეთ სხვა ტიპის ცივილურ ურთიერთობებზე, სადაც უბრალოდ დაჭერა არ მოსულა და ლაპარაკი მოსულა ყველა თემაზე, ეს როდესღაც ხო გინდა, რომ მოხდეს, ხო შეუძლებელია, რომ სულ ქართველებს ნებას ვლიდეს, რომ სულ ისინი მოიგებენ. და არასოდეს არაფერი ისე კარგად მართავენ ესენი ქვეყანას, რომ არასოდეს არაფერი არ მოხდება ისეთი, რომ ხალხი ქუჩაში გამოვიდეს მართლა. ანუ არა ოპოზიციონერი ლიდერების დაძახილზე, იმიტომ რომ იქ ცხადია, ხო, რუსთაველის წინ თუ ოპოზიციონერები გამოდიან, მიტინგი იშლება. ანუ ფაქტობრივად ამ თელს ოპოზიციის შემადგენლობას, ვინც მიტინგზე მოძრაობს, ქართული ოცნება იყენებს მიტინგების დასაშლელად, რეალურად თავის მიზნის განსახორციელებლად, მაგრამ ეს სულ ვერ მოხდება. ამიტომ რაღაცნაირად მე მგონია, რომ განმუხტვის წერტილი უნდა ვიპოვოთ. განმუხტვის წერტილი საკმაოდ რთული საპოვნია ჩვენ სიტუაციაში, გულწრფელი რო ვიყოთ. ციხეში ის ადამიანი. ციხეში ზის ადამიანი და მისი გარდეთ გამოსვლის გარეშე უბრალოდ სისულელია საუბარი ის პარტიასთან, რო სიტუაცია განმუხტება. მაგრამ მეორეს ხო მეორე პარტიის ლიდერი, რომელიც გარეთ არის და დაპირისპირებულია პირველი პარტიის ლიდერთან, არის პოლიტიკიდან წასული, გესმით? ანუ გამოდის ესეთი სიტუაცია, რომ ბიძინა პოლიტიკიდან არის წასული, ნიშა პოლიტიკაშია, აწყვე ღიად და შესაბამისად გამოდის, რომ ბიძინასაც არ უშვებს პოლიტიკიდან, რომ ცუნდოდეს. მე არ ვიცი საერთოდ თუ არა ბიძინა მან შეწასვლა, მაგრამ რომ ცუნდოდეს არ უშვებს, გესმის ეს ფაქტორი. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ბიძინა ვანშვილის ინტერესი იქნება, რომ რაღაცნაირად მოხდეს ისე, რომ მიხეილ სააკაშვილიც გაიყვანოს პოლიტიკიდან. და რაღაცნაირად იყოს ან ციხეში. ამაზე მორიგდნენ, ასე ვთქვათ, შეიძლება? არა, მე არ ვიცი მორიგდნენ თუ არა. მე ვიძახი რა შეიძლება იყოს ქართული ოცნების წინადადება რაღაც თვალსაზრისით. ხო, ამას გულისხმობ, რა. ხო, ამაზე წამსვლელი. რა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ლოგიკური რა გამოდის, ხო, მე წავედი პოლიტიკიდან. პოლიტიკაში მოვედი შენს გამო. თავის დროზე მე მოგიყვანე შენ. აი, ძალიან მარტივად შევხედოთ ამას ბიძინა ივანიშვილის ადგილას, რომ წარმოვიდგინოთ თავი. მოგიყვანე პოლიტიკაში თავის, მოგიყვანე პოლიტიკაში რა დაგიჭირე მხარი, რომ შენ პოლიტიკაში წარმატებული ყოფილიყავი, რაღაც პერიოდი ვაფინანსებდი შენს მინისტრებსაც კი, ვარ გაფინანსებდი 2007 წლის ამბების მერეც, ანუ აი ეს სიგიჟე ჩაიდინე. ამის მიუხედავად მე მაინც დავდე შენზე ფსონი და შემდეგ არჩევნებზე კიდე გაფინანსებდი. მაგრამ ამის მერე ისე მოიქეცი, რომ რავი, ჩემთან საქმე ვერ დაალაგე. ახლა წავედი პოლიტიკიდან, აქედან ხანეთერიდან მაგინე, ხანაღაცას აკეთებ. ამიტომ ციხეში მყავხარ. ხალხი ჩემი თხოვნის გარეშე, ჩემი პატიების გარეშე, შენი ხალხი უნდა შევარდეს და საქმიდან დაგიხსნას. ამას ვერ აკეთებ. ანუ დამოკიდებული ხარ სინამდვილეში ჩემს პატიებაზე. რა შეიძლება იყოს ეს პატიების წერტილი? შენ თუ გამოდიხარ და ამბობ, რომ მე შენ გაგინე ყოველდღე, გამომიშვი შენი დედავატირე, ასე არ გამოგიშვებ. ეს ხო ძალიან ლოგიკური და ბუნებრივი ამბავია. უნდა იყოს რაღაცა ისეთი წერტილი, სადაც ჩემთვისაც იქნება მისაღები, თუ არა და უკვე მე აქ ზიანი მივიღე შენი დაჭერით, ვისნაც უნდა მიმეღო და რაღაცა ასეთ მიმართულებას ფიქრობ, მაგრამ ვინაიდან მიხეილ სააკაშვილი მის წინადადებას არ გვეუბნება, შერიგებს თვითონ რა წარმოუდგენია შერიგების წერტილად. ნუ ძართულია, მიხვიდე ახლა ბიძინა ივანიშვილთან და კითხო, რომ გამოუშვი მიშა და შენ თქვი შერიგების პირობებია. ბიძინა ივანიშვილთან რომ მიხვიდე და კითხო, ისედაც რთულია პრაქტიკულად გულისხმო პირდაპირ გაგებით მისვლას და კითხვას. თორემ ალბათ კი არა და ბევრი კითხვა მის მიმართ, თუმცა ის ახლა არჩევს ასე ყოფნას დუმილს, რასაც უყურებთ ბოლო ხანს. და აი ხარ რაც ილაპარაკეთ, აი ის ნაწილი განსაკუთრებით, რომ აი მე მხარს გიჭერდი და რაღაცა წვლილი მქონდა და ასე შემდეგ. ამას მნიშვნელობა აქვს ხოლმე? მე არ ვიცი პოლიტიკაში როგორი ლაპარაკებია ხოლმე კადრს მიღმა. პოლიტიკა არაფერს შეიძლება შე არ, მაგრამ ყველანი ვართ ადამიანები. პოლიტიკოსები ვართ ცხადია, მაგრამ აი ხო არ ვიცი პოლიტიკოსები როგორი ქცევიან ხოლმე. გადაწყვეტილებებს როგორ იღებენ? მე პოლიტიკოსი დიდი ხანია და არ ვარ, ბოლოს და ბოლოს რამდენიმე წელია სულ. ამიტომ რაღაცნაირად შეიძლება რამე არ ვიცოდეს და მეშლებოდეს, მაგრამ რაც გონია მთავარი და რაც ფიქრობ, რომ არ მეშლება, არის, რომ პოლიტიკოსებიც ადამიანები არიან. და მოდი ადამიანურად რო შეხედო ამ ისტორიას, ახლა ჩვენ შეიძლება მოვთხოვოთ ბიძინა ივანიშვილს ან მიხეილ სააკაშვილს ან რომელიმე პოლიტიკოსს, რომ ყველაფერზე მაღლა დადგეს, როგორც ჭეშმარიტი სახელმწიფო მოღვაწე, ისე შეხედო ზემოდან ამ სიტუაციას და ისტორიიდან დააკვირდეს თავის როლს.
მაგრამ მეორე საკითხი ავიღოთ ეს ადამიანურ, ნუ გამოვრიცხავთ ადამიანურ მომენტებს, ადამიანები ვართ და ჩვენ არ ვიცით რა პირადი წენები არსებობს ყოველ შემთხვევაში და პირადი წენების საფუძველი რომ წარმოვიდგინოთ ახლა მართლა თუ ეგ სიტუაცია რა ჩვენ ვიცით რომ ადამიანები თანამშრომლობდნენ დიდი ხნის განმავლობაში ერთი მეორეს აფინანსებდა ძალიან რთულ დროსაც კი მერე და ვიცი ისეთი მაინც იმდენი მოუწია რომ საჯარო პოლიტიკაში ჩართვა მომიწია შენი ცუდი ქმედებების გამო. იმის გამო რომ მე შემიქმენი საფრთხე, იმის გამო რომ ქვეყანაში საგიჟენტი მოაწყვე, მილიონი სხვადასხვა რამის გამო მომიწიაო. საერთოდ არ მინდოდა ამ საჯარო პოლიტიკაში გამოხვა. ხო, ალბათ, არ ვიცი. ხო, არა 2012-13 წელს ავი შეუძლებელი მგონია ბიძინაშვილს ძალიან დომოდა საჯარო პოლიტიკაში მოსვლა იმ სიტუაციაში თუ რაღაცნაირად რის გამო მოუწია ეს არ ვიცი ზუსტად თქო ამის თქმა მინდა სრული ინფორმაცია ხო საფრთხე კი საფრთხე დაინახა თავის მიმართ საქართველოს ხეთ საქართველოს სხვა მოქალაქეებიც ხედავდნენ ამ საფრთხეს ბიძინაშვილს ნახა საფრთხეს ჯერ ყველა ჩვენს მიმართ ხედავთ მე შეიძლება ვხედავდეთ რომ ეს საფრთხე სხვასაც ეხება და თანამოაზრეებს ვეძებთ მაგრამ წარმოიდგინეთ რომ ეს როცა მოხსენი ეს ამბავი გაგისტუმრე სადღაც სადაც იყავი მე უბრალოდ აი რავი შენი ტელევიზიებით შენი პარლამენტარებით შენი ვიღაცებით ხო ყველანაირ შეურაცხყოფაზე წახვედი და რატომ საფრთხეა აი ასეთი ტრიფირო წარმოიდგინოთ აი ბიზნეს ასეთი ხედვა რო წარმოიდგინოთ და აქედან რო უყურებდეს ამ სიტუაციაზე და ამბობდეს რომ აი ამას მანამდე სანამ რაღაცას არ შეიცვლება სანამ მე როგორ წავედი პოლიტიკიდან ისე არ წავა სანამ ისე მექნება იმის სულ შანსი რომ ამას უსმინო ისევ. რავი, სხვანაირად მოიქცევი. ასე რომ ეს კაცი ხო არ გამოურიცხავ. მე უფრო მეგონა რომ უფრო ფართეთ კითხეთ, ფართოსურადზე კითხეთ, მაგრამ ამის მიღმა არაფერია, ამ ორი ფიგურის მიღმა. არაფერიას გულისხმობ პოტენციალს ვითარების, თქვათ ხელშეწყობის, თქვათ რაღაცა ისეთი პროცესების, რაც საზოგადოებისთვის და ქვეყნისთვის იქნება მნიშვნელოვანი. აი, აგერ ის ხალხი, ვინც ხელს აწერთ მაგალითად აი ამ წერილს, გუშინ რაც გავრცელდა და გაუგზავნეთ ევროკავშირის ლიდერებს. და კიდევ სხვა ბევრი არაერთი ფიგურა. არა, მე თქვენ, ანუ გიქხებოდით, მე მგონი კრიზისის დასრულებაზე პოლიტიკურის და რაღაცა. ხო, რა ფაქტორებზე პოტენციალს ხედავთ? არა, კი არ გსაყვედურობთ და გაკრიტიკებთ ამ პასუხის გამო. უბრალოდ მინდა რომ გავცდეთ კიდეც თუ არის შესაძლებელი. აი თქვენს როლს მაგალითად, თქვენი კოლეგებისა, რაში ხედავთ დღეს? ჩემს როლს მე ვხედავ იმაში, რომ იმ პოლიტიკურ სიტუაციაში, რა პოლიტიკური სიტუაციაც არის, რომელიც ძალიან ესეთ მერყევია, ესე რომ ვთქვა და ძალიან ინჯღრევა პერმანენტულად. ადამიანებს რაც ჭირდებათ, ის კანონპროექტები შევიტანოთ და დავიწყოთ დისკუსიები ესეთ თემებზე, რომლებიც მიშაბიძინას არ ეხება და ეხება ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე აი ადამიანის ცხოვრებისეულ ამბებს. ეს ცხოვრებისეული ამბები არის, რა ვიცი, დაწყებული იმისგან, რომ კანაფის მოხმარების გამო დღესაც რო ხალხი ციხეში ზის, აქედან დაწყებული იმით, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებები ფაქტობრივად პარლამენტის მიერ არ სრულდება. ქვეყნის ეკონომიკაზე, ინფლაციაზე, რასაც ევროპული ბანკის პრეზიდენტთან საუბრისას ვაკეთებთ, რომ ადამიანებს ვაჩვენოთ ბევრი სხვადასხვა მიმართულებით, როგორ მივდივართ ქვესკნელში, ესე რომ ვთქვათ, და ჩვენ კიდე გართული ვართ მიშა ბიძინას შხუბით, რომელიც არ მთავრდება. და არ დამთავრდება მართლა მანამდე, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ მილიონები ისხება ამ ჯგუფში. ერთი მხარე თავის ტელევიზიებში მილიონებს ასხამს, მეორე მხარე თავის ტელევიზიებში მილიონებს ასხამს და ისაკითხები, რასაც მე თქვენ ახლა მეკითხებით, უბრალოდ იფარება, თორე ჩვენი მუშაობის 80% საერთოდ სხვა რამეში ხარჯავთ. ნიშა და ბიზნესზე ფიქრობთ მარტო მაშინ, როცა მედია მოდის და გვეკითხება რა ეშველება ამათ. აი ახლა, ხო მე არ ვიცი, ხო მე ხა ესე ხო რიცხვებით ვერ გავზომავ საზოგადოების განწყობებს ცხადია, მაგრამ ხო რასაც თქვენ ჩამოსვე ხა პირველ რიგში კანაფის საკითხი არაწუხებს მოსახლეობას ცხადია, მაგრამ გასაგებია თქვენი ეს ციხეში ჯდომა აწუხებს ციხეში. კი, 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 ვიცი ეს ინიციატივა რაზეც ბრძანებთ. კი ბატონო, რომ ეს საკონსტიტუციო გადაწყვეტილება გავრცელდეს და განხორციელდეს სხვებზეც, ვიცი ბატონო, იაგო. უბრალოდ სხვა რამის კითხვა მინდა. ადამიანებმა იციან, მათ ახსნა არ სჭირდებათ ქვესკნელში და რა მდგომარეობაში არიან. და თითქოს რო შეხედო მარტივი უნდა იყოს იმ საკითხების წამოწევა და გამოკვეთა, რაც ყველაზე მეტად აწუხებს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს. და თითქოს ადვილია რომ ამას რომელი პოლიტიკოსიც ამაზე იმუშავებს, ის იქნება პოპულარული, წარმატებული, თუ პარტიულ ინტერესებზე ვილაპარაკებთ. რატომ ვერ ხერხდება ეს თქო, აი ამიტომ ვიკითხე.
თქვენ ორი ლიდერის კონფლიქტზე და კი ბატონო ასეა ილაპარაკეთ. ასევე ჩვენ ხედავთ დაპირისპირებას ოპოზიციის ფლანგზე. თქვენს მიმართ არის ხოლმე საკმაოდ კრიტიკული ოპოზიციის გარკვეული ესა თუ ის თქვა ჯგუფის რიგ შემთხვევაში, რიგ საკითხებზე და ასე შემდეგ. აი, იმაზე შეთანხმება, რაც ძალიან ადვილად დასანახია, რატომ არის შეუძლებელი? იმიტომ არის შეუძლებელი, რაც ეხება სიღარიბეს, სიღარიბის შედეგიც არის, დიახ ბოდიში. იმიტომ არის შეუძლებელი, რომ ხარეებს არ უნდათ კონფლიქტიდან გამოსვლა. აი, წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ახლა მართლა გქონდეს დრო იმისი, რომ ვილაპარაკოთ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ვილაპარაკოთ ინფლაციაზე, ვილაპარაკოთ იმაზე, რომ სახელმწიფო ქონება, რომელიც 90%-ია ფაქტობრივად სახელმწიფოს ხელში, მთელი ქონების და 10 ადამიანების, როგორ გადავანაწილოთ ადამიანებზე თანაბრად, საქართველოს მოქალაქეებზე, ისე რომ მთელი ეს ქონება 90% ადამიანების იყოს და 10 იყოს სახელმწიფოსი. და წარმოიდგინეთ, ამაზე უფრო სწრაფი გამდიდრების გზა ეკონომიკური ხوار არსებობს სიტყვაზე ადამიანების, როგორც აი 90-იან წლებში რაღაცა დავურიგეთ, აი ესეთი 10% დავურიგეთ მაშინ და 90 გვაქვს დასარიგებელი. მაგრამ ამაზე როგორც კი გადავა საუბარი, დიახ ისე. არა, მაყურებლის კომენტარი ეხმიანება ძალიან თქვენ სამ საუბრის ამ ნაწილს, რომელიც შეგვახსენებს პირველ ნაწილში მოგმართა კრიტიკულად მაშინ დემოკრატიის სამიზე და ამერიკაზე და მსოფლიოზე ვლაპარაკობდით პირველ ნაწილში და რეალური გადაჭრაო კონკრეტული არის ისეთი ინიციატივა, როგორც არის გახდი მესაკუთრეო, იცით ალბათ ამ ინიციატივის შესახებ, ხო? ეხა რაც ახსენეთ ზუსტად. ხო, იგივე არსით. ხო, და მადლობა მაყურებელს და გისმენთ თქვენ ასევე რომ დაასრულოთ აზრი. ხო, უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ ეს ხალხი მთელი წლებია ამ ქვეყანაში სიძულვილით მართავენ. ანუ საზოგადოება გახლეჩილია, რომელიც და ერთი პარტია მოუწოდებს მთელ საზოგადოებას თავისი მედია ინფრასტრუქტურის მეშვეობით, რომ არსებობენ მისი მტრები ამ საზოგადოებაში, მეორე საზოგადოების ნახევარი და ჩვენი მიზანია აი ამ ხარის მიზანია დავამარცხოთ ის მეორე მხარე, გავაგდოთ მათი ბელადი და მოვიყვანოთ ჩვენი ბელადი. წარმოიდგინეთ, აი ამით იციან მარტო მართვა. მეტი არაფერი არ იცის არც ერთმა პარტიამ, არც მეორე პარტიამ. ინფრასტრუქტურა ამაზეა გადაწყობილია. თქვენ ახლა ეუბნებით, რომ მოდი ეს ყველაფერი დაივიწყე, გადადით საქმის კეთების რეჟიმზე და მართლა რაც ადამიანებს აინტერესებს, ამაზე ვილაპარაკოთ და არ უნდა ეს ამ ხალხს ეს. არც იციან ეს, გესმით? სულ სხვა რამით აქვთ მოპოვებული ის იმიჯი რა იმიჯიც აქვს და სულ სხვა რამე უნდა მათ ამორჩეველსაც ერთი შეხედით. და იმ ამორჩევლის სხვანაირად რო შეახედონ ამორჩეველი, სხვანაირად აჩვენონ რაღაცნაირი პრობლემა რაც ქვეყანაშია, იმას არ აკეთებენ, იმიტომ რომ არც მათმა მედია ინსტრუმენტებმა იცი სხვა რამის კეთება. ჟურნალისტებიც ასეა გესმის მოწყობილი. იმათაც არ ჟურნალისტებს თავი დაანებეთ შეიძლება. ჩემი სხვა შეხედვით, არა, სხვა რამის გამო ვამბობ, ახლა ვერ განვავრცობ, მაგრამ ხო, ეგ ცოტა სხვა საკითხია კიდე, ხო, პოლიტიკოსების ნაწილს ნუგად, ხო. მედიაც თუ დამეჯერებთ, მედია ინფრასტრუქტურაც არის პოლიტიკური ინფრასტრუქტურის ნაწილი. მედია, რომელიც არის პარტიული სრულად და ჩვენ ხედავთ ახლა რომ არსებობს ასეთი მედიები, თუ კიდად მოვიტყუოთ თავი და არაფერი არ ვილაპარაკოთ. არა, თავი არ უნდა მოვიტყუოთ, უბრალოდ პასუხისგებლობის განაწილების დროს ვლაპარაკობ პოლიტიკოსების განაწილებს. გვარამია, რითი არის მაგალითად ნაკლებად პასუხისგებელი ნაცმოძრაობის ქმედებებზე, ვიდრე რა ვიცი, ზალუ დუმაშვი. აი რა განსხვავება? გვარამია, მგონი ჟურნალისტი, ხო, რავი, ჟურნალისტია? პარტი არა, რას ვლაპარაკობთ? ტელევიზიის დირექტორია. დირექტორი არის. გადაცემა მიყავს ახლა. კი ბატონო. არა, მე გეუბნებით ერთ-ერთ მაგალითს, თორე სხვაგანაც შეიძლება ეს იყოს. წამყვანიც არის. ანუ მე გეუბნებით, რომ ფაქტობრივად აღრეულია ერთმანეთში მედია ინფრასტრუქტურა, რომელიც იმ ნიუსებს უნდა აშუქებდეს, რაც შეგაინტერესებს, ასევე ჩართულია პარტიულ ბრძოლაში, როგორც ერთი მხრიდან, ისე მეორე მხრიდან. სხვა იშლება, გესმით? ხო, თუ კი ამ აი იმას ირასაც აღწერთ, მაგ ყველაფერს იმ ორ ძალას იმ მაგი კითხეთ სწორედ რა, ეს მინდოდა დამენახა, ვინმეს ჯობია პოტენციალით, გეგმებით, მუშაობით და ასე შემდეგ, ამის გამოკვეთა მინდოდა და ისევ იმ შეჯობაზე დაუბრუნდით, რაც ვიცით ცხადია და ჩანს. ვინმეს ჯობია, ვერ გავიგე მასში შეკითხვა მაპატია. ა თუ კი არის მეთქი ამ ორ ძალას მიღმა პოტენციალი, თუ ხედავთ პოლიტიკურ ასპარეზზე, უბრალოდ გადაცემა უნდა დავასრულოთ ახლა. კითხვას კი გაგაგებინებთ, მაგრამ პასუხი შეიძლება ვერ. კი, გავიგე და ახლობით შეგვიყვა. იცით როგორ არის პოტენციალი? სულ შეიძლება, ხო. და ბევრ პარტიაშია, მაგრამ სანამ ამ ორი პარტიის საკითხი რამენაირად არ გადაწყდება ქართული ამომრჩევლის თვალში, რამე აზრი არ გამოყენდება, თორე ეს ხალხი 90% იღებს, გესმით? საყოველთაო დემოკრატიის პირობებში ორი პარტია, რომელიც ერთობლივად 80-90% იმას იღებს,
ამათი უგულებელ ყოფა იმითი, რომ სხვა ახალგაზრდა პერსპექტიული პარტიებიც არსებობენ, არ შეიძლება. ხელოვნურად ვერ მოხდება, ცხადია, ვერ მოხდება ხელოვნურად. კი, ამიტომ ჯერჯერობით გადასაწყვეტი გვაქვს ისაკითხი, რომ ერთი პარტიის ლიდერი, რომელსაც 33% ანუ ხარდაჭერა აქვს, ის ციხეში და ეს ნებისმიერ შემთხვევაში ანჯღებს პოლიტიკურ სპექტს. მეორე პარტიის ლიდერი საერთო წასულია, იძახის, რომ მე არავარო. თან არის და ფასირობითად რატო ხარო? იქნებ რა ის ხარ წავიდაო. ამიტომ რაღაცნაირად ეს არის გადასაწყვეტი, რომ განაგებები და იდეები არ არსებობს, ყოველდღე მართლა სხვადასხვა თემებზე საუბრობთ, უბრალოდ სხვაგან მიდის პოლიტიკური დისკურსი ჩვენ დაუნებურად. მესმის, ძალიან დიდი მადლობა აყოლაში ამ საუბარში. დიდი მადლობა იაგო ხვიჩია, საქართველოს პარლამენტის წევრი, პარტია გირჩის ერთ-ერთი ლიდერი გახდა ჩვენი სტუმარი.